ეხლა უნდა ვნახოთ ხე, რომელსაც ქვია გინკო ბილობა და თურმე ამ ხით იკვებებოდნენ დინოზავრები. ნახავთ ეხლა როგორ გამოიყურება. თან არის წიწვოვანიც და ფოთლოვანიც, ანუ გარდამავალი ჯიშია. და ამ ხისგან მზადდება ბილობილი, ხო? ბატონო. ეხლა მოყვიაგი? მაშინ ერთი ძირი თუ იყო მაშინ და პრინციპში ეხლა ძალიან ისეთი ღირებული მციცაზე. ამასაც შეგიძლიათ შემოეხვიოთ, უძველესია. გავიგე, გავიგე. გინკო ბილობა, ხო? აქედან შეხედი რა. კი, მოვალ მანძა.